1680 წელს გეორგიეს წის ტრაქტატის შემდეგ ყოველ წელიწად 40 საუკეთესო მეომარი ჩადიოდა რუსეთში სამხედრო ტექნიკის დასახვედრად და იქ მათ ტექნიკასთან ერთად შეისწავლეს თეატრალური ხელოვნება, რომელიც განსაკუთრებულად მოეწონა და როდესაც დაბრუნდნენ უკვე ქართკახეთში, მეფე ერეკლეს თხოვეს, რომ დახმარებოდა მათ თეატრის დაარსებაში. მეფე ერეკლემ მოიწვია იმდროინდელი სასულიერო სემინარიის რექტორი, გაიოს რექტორი, რომელსაც დაავალა, რომ მოეძებნა ადამიანები, ვისაც თეატრალური ხელოვნების ნიჭი ჰქონდა, შეეკრიბა თანამოაზრეთა გუნდი და დაიარსებინა თეატრი. იმ პერიოდში გახლდათ ესეთი ადამიანი, გაბრიელ მაიორი, რომელიც უკვე გადამდგარი იყო სამხედრო საქმიანობიდან და მისი განსაკუთრებული იუმორის გამო დიდი პოპულარობით სარგებლობდა. იტყვებოდა ხოლმე მაგალითად ესეთ ისტორიას, როდესაც აღურაცხელი მტერი მომდევდაო, ყუბს ჩამოვდებდი კავკასიონსო, ერთი თოკი თავდიო, ერთი ხელი თავდიოდი და მეორე ხელი ზარბაზნით მტრეს მუსვავლებდი და ამიტომ მისი მოსმენა იყო განსაკუთრებულად საინტერესო. პირველი სლოგანი, პირველი აფიშა გააკრეს დიდ მუხაზე, რომელსაც ესე ეწერა: შაური 2 გაბრიელ მაიორი. ანუ ორ შაურა თქვენ შეგეძლოთ გაბრიელ მაიორის მოსმენა და ამისათვის თანხაც უნდა გადაგეხადოთ და თეატრმა დიდი პოპულარობით დაიწყო აქტიური ქმედება, შეიკრიბნენ მსახიობები და ამ დას სათავეში ჩაუდგა მაჩაბელი, რომელმაც ძალიან ტრაგიკულად დაამთავრა მოღვაწეობა 1795 წელს, როდესაც საქართველოში დაიწყო კრწანისის ბრძოლა, აღა მაღმათხანი შემოესია ქართკახეთს და კრწანისის ველზე დაბანაკდა, ერეკლე მობილიზება რო გამოაცხადა, არ მოვიდა იმდენი მეომარი, რამდენსაც ელოდებოდა და გადაწყვიტა, რომ ბრძოლის პირველ ხაზზე დაეყენებინა მსახიობთა მთელი დასი და შეძახილით, სიმღერითა და საკრავებით გაემხნევებინა ის მეომრები, რომლებიც უთანასწორო ბრძოლაში იღებდნენ მონაწილეობას და ეს იყო უპრეცედენტო მოვლენა მსოფლიო თეატრის ისტორიაში, ზოგადად მსოფლიო ისტორიაში, როდესაც ქვეყანაში მოღვაწე ყველა თეატრალურმა პიროვნებამ ერთდღეს შეწყვიტა სიცოცხლე. ისინი დაიხოცნენ კრწანისის ბრძოლაში, თუმცა მათი გმირობა დღემდე თაობებს გადაეცემა და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებმაც იცოდნენ, საიდან დაიწყო ქართული თეატრის ისტორია, ერეკლეს კარის თეატრი, და სწორედ ამ თემას მიუძღვნა ლადო ასათიანმა ლექსი, სადაც ის ამბობს, რომ დაუკარი ჯერ ხომ სისხლი გვიდუღს ზარფში, ფიცხელ ომში, რომ ღეროდა მაჩაბელი. ეს ის მაჩაბელია, რომელმაც თავის თანამოაზრეებთან ერთად კრწანისის ბრძოლაში განსაკუთრებული მონაწილეობა მიიღო და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს მომეცა შესაძლებლობა სწორედ ამ არაჩვეულებრივ ადამიანებზე მომეყოლა თქვენთვის.